ჩემი სახლის გარშემო მთები მინდა რომ გაჩვენოთ. ორად ეს წინა მხრიდან, ხოლო ეს კი უკანა მხრიდან, სადაც ჩვენ უშუალოდ დავდივართ და ვსეირნობთ ხოლმე და სადაც ვივლით ჰაიკინგზე. აი ეს არის ის გზა, ხედავთ ხო? ეს ჩემი კრუზიკოა, არ მიაქციოთ ყურადღება. რა სილამაზეა. აი ეს გზა, რომელსაც გაუყვებით და ავალთ აი აქ ესე გაუყვებით. და იქითკენ რომ გაუყვები მარჯვეს, ჩემ მარჯვენა მხარეა. მარჯვენა მხარეს რომ გაუყვებით, უკვე გავდივართ იქით სვეტიცხოველისკენ, დედათა მონასტერისკენ. და სწორედ აი მანდ გვექნება ჩვენი სრულიად ახალი აქტივობა, სემინარს ვერ დავარქმევ აქტივობა. ეს არის დინამიური მედიტაცია, ანუ სიარულში მედიტაცია, ჰაიკინგი, ნუ ზოგადად ჰაიკინგი მთაში სიარულს ქვია უბრალოდ, მაგრამ ჩვენ გვექნება, ვეღარ ვთქვი, მედიტაციური ჰაიკინგი. რას ემსახურება ეს მედიტაციური ჰაიკინგი, ანუ დინამიური მედიტაცია? ემსახურება სხვადასხვა დანიშნულებით შეიძლება გაკეთდეს. ამჯერად რასაც ჩვენ გავაკეთებთ და რატომაც ჩვენ გავაკეთებთ, ეს არის სხეულთან კავშირის აღდგენა. სხეული არის ჩვენი განსხეულებული ქვეცნობიერი და იმისათვის რომ გავაკეთოთ ნაკლები შეცდომა და მივიღოთ სწორი პასუხები ჩვენი ქვეცნობიერისაგან, ამიტომ უნდა გქონდეს სხეულთან კავშირი. და არ ცხოვრებთ მხოლოდ თავში, ასევე ძახით იმ ადამიანებს, რომლებიც ყველაფრის გაგებას ცდილობენ გონებით. გონება ძალიან კარგი ინსტრუმენტია, მაგრამ ძალიან შეზღუდული. გაცილებით უფრო ფართო, მრავალფეროვანი და მრავალწახნაგოვანი არის ცხოვრება ჩვენ სამყაროში, მოწყობილობა ამ სამყაროსი და ჩვენი აღქმაც მხოლოდ გონებრივი არ უნდა იყოს. პლუს, როდესაც გვიწყდება კავშირი სხეულთან, მაშინ ჩნდება სხვადასხვა დაავადებები. და სწორედ აი ამ ყველაფრის მოგვარებას ემსახურება 14 ბოდიში, არა, 21 აპრილის შეხვედრა, ჰაიკინგი, მედიტაციური ჰაიკინგი, დინამიური მედიტაცია სხეულთან კავშირის აღსადგენად. ჩატარდება დღის პირველ საათზე, შუა დღის პირველ საათზე და მონაწილეობა ღირს 100 ლარი. თუმცა პირველი 21 მონაწილისათვის ფასდაკლება მოქმედებს, იქნება 30 ლარი. ასე რომ მომწერეთ, მაინტერესებს დიახმინდა და შესაბამისად მოგაწოდებთ რეკვიზიტებს და დეტალურ ინფორმაციას, სად, რა, როგორ, რანაირად ხდება. დროებით, მადლობა ყურადღებისთვის.